საჩხერელ ახალგაზრდებს 15 აპრილის სიყვარულის დღე ჯგუფმა Strawberry Fields კონცერტით მიულოცა. ღონისძიება საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში გაიმართა. ჯგუფის სოლისტ ილა წულაძეს მაყურებელი ტელეპროექტიდან კარგად იცნობს. ილა Voice საქართველოს ფინალისტი იყო და გამარჯვებამდე რამდენიმე ნაბიჯი დააკლდა. პროექტის შემდეგ მან მეგობრებთან ერთად ჯგუფის Strawberry Fields შექმნა, რომლის დებიუტიც საჩხერელი მაყურებლის წინაშე 15 აპრილს შედგა. Ჩვენ დებიუტი იყო საჩხერეში, ანუ საჩხერის დებიუტი იყო და რავი ძალიან კაი მსმენელია, კმაყოფილი ვარ ყველაფრით, აპლოდისმენტებით და ანუ იცის ამ ხალხმა მოსმენა მუსიკის, რასაც მე ძალიან ვაფასებ პირადად და რაც შეეხება შემდგომ ვიზიტებს, რაც ვკითხეთ, ალბათ მომავალში იქნება. ახალგაზრდებმა ნაცნობ მელოდიებს ფეხი აუწყეს და მალე ადგილი სცენაზე ბენდის გვერდით დაიკავეს. განსაკუთრებით მრავალრიცხოვანი გულშემატკივარი ჯგუფის ერთ-ერთ წევრს, საჩხერელ თორნიკე აბრამიშვილს გამოუჩნდა. ანუ ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, მე პირადად ვიცნობდი ამ შემსრულებელს Strawberry Fields და ერთ-ერთი ჩემი მეგობარიც გახლავთ და ძალიან მომეთონა, ძალიან სასიამოვნოები ვარ მეგობართან ერთად ვარ პირადად მოსული და ჩემ მეგობართან ძალიან კარგი შთაბეჭდილება დარჩა ამ ჯგუფის შესახებ. მოგწონს რა თქმა უნდა, საუკეთესო კონცერტია, მივესალმებით ასეთ ღონისძიებებს რა თქმა უნდა ჩვენ რაიონში. მქონია რაღაც გასვლები, მაგრამ ეს პირველია საჩხერეში და რა ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მე თვითონ აქედან ვარ, სარეკიდან ვარ და ძალიან გამიხარ და კარგად დაგხვდნენ და რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ. ეს სახელი არის ბიტლზის სიმღერიდან, Strawberry Fields Forever. აიქედან ავიღეთ და ჯგუფი ჩამოყალიბდა იქედან, რომ სხვა ჯგუფი მქონდა დაიშალა და მე დაილამ შევქმენით ეს ჯგუფი. საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლისთვის 15 აპრილის სიყვარულის დღესთან ერთად კიდევ ერთ მოვლენასთან ასოცირდება. ზუსტად ორი წლის წინ ცენტრთან არსებულმა მხატვრულ ლიტერატურულმა სალონმა პირველი ღონისძიება გამართა. ჩემს მხატვრულ ლიტერატურულ სალონს, ჩემს ჯგუფს მინდა მიულოცო ორი წლის იუბილე და მომავალში ძალიან ბევრ სიურპრიზებს და ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ სიამოვნებას გპირდებით. რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, ესეც რა თქმა უნდა ჩვენი ღონისძიება და ასე ვთქვათ, ძალიან კმაყოფილი ვარ. რავი, მაყურებელიც კმაყოფილია. საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი სიყვარულის დღესთან დაკავშირებით მასპინძლობს მუსიკალურ ბენდს Strawberry Fields, რომელშიც გაწევრიანებული არიან 4 ნიჭიერი მუსიკოსი ახალგაზრდა. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის არის დასწრება თავისუფალი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ყველაფრის საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელს, ბატონ მალხაზ ბაზაზეს, რომ არა მისი მხარდაჭერა დღევანდელი საღამო არ შედგებოდა. ჯგუფს Strawberry Fields ერთწლიანი ისტორია აქვს, თუმცა ამ ხნის განმავლობაში მათ მსმენელ ცოცხალი მუსიკით თავი კარგად გააცნეს. უახლოეს მომავალში ჯგუფი პირველ ალბომს გამოუშვებს.